much to give, but I don't care. ხელოვნებას აყოველთაო არ გაჩნია დრო, საზღვრები ენა ეროვნებას სქესი და მხოლოდ ემოციის ჯაჭვით გადაეცემა ერთიდან მეორეს. ხელოვნებას არაერთი განმარტება აქვს. ფიქრობენ, რომ ის ნიჭიერი ადამიანის მიერ სამყაროს შემოქმედებითი აღქმა. ამ აღქმის ნაყოფი არა მხოლოდ მის შემქმნელს, არამედ კაცობრიობას ეკუთვნის. თუმცა განმარტებებზე ბევრი რომ არ ვიფიქროთ, ის უბრალოდ ვიცით, რომ ჩვენი ქვეყანა ნამდვილად მდიდარია წარმატებული ხელოვანებით, რომლებმაც მსოფლიო მოწონება არაერთხელ დაიმსახურეს. ლონდონში საქართველოს საელჩოში წარმოდგენილი გამოფენაც ამის ნათელი დასტურია. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო გულბა ჩველიძის, ნატალი ღუდუშაურის, დავით კაკაურიძისა და დავით მეფრესკეს ნახატები. ასევე გამოიფინა დავით კურტანიძისა და ეკატერინე აბესაძის მიერ ვერცხლისა და მინანქარში შესრულებული ნამუშევრები და აქსესუარები. ღონისძიება მუსიკალურად ლუკა კვირტიამ და ბორის მერლიჩმა გააფორმეს. გამოფენას საქართველოდი დაინტერესებული ბრიტანელები და ლონდონში მცხოვრები ქართველები დაესწრნენ. Leave him for me.